მოგესალმებით მეგობრებო, თქვენთან არის არქი მაიკროზენს. დღეს მე გაჩვენებთ პირველ რიგში როგორ გავაკეთოთ აიგეთი ჭიქა პატარა. როგორ გავაკეთოთ ისე რომ იყოს არომატი, შიგნით რა გამოვიყენოთ და ამას დამატებული გეტყვით როგორ ჩავაგდოთ ეგეთი მძიმე სატყუარა თუ გაქვთ ჩვეულებრივი დაბალბიუჯეტიანი ანკესი. დავიწყოთ. ესე იგი მეგობრებო, ამის ის რა დაგჭირდება? ტკბილი სიმინდი, შნური პლიტონკა, მე ვიყენებ 0.14, თეთრიანი ჭიქა პატარა და ბოილის მაგიერ და ჩვეულებრივი სიმინდის მაგიერ მე გადავწყვიტე რომ გამოვიყენო. აი ეგეთი სიმინდი არის მარწყვის გემოთი. მაინტერესებს როგორ მუშაობს სხვადასხვა წყალსატევზე. ამას დამატებული მაქსიმინს შიგნით წვენი არ აქვს, ეგ არის ზეთი, რაც უფრო მისცემს ტკბილ გემოს და სუნს. დავიწყოთ. ესე იგი ჩვენ დაგჭირდება სადავით დაახლოებით 30 სანტიმეტრამდე ჯერჯერობით, მაგრამ მე დავამოკლებთ. პირველ რიგში ვუყრით ყურში, აი აქ ნემსკავის ყურში. შემდეგში ვაყენებთ ამ ფიქსატორს ნემსკავზე რეზინის, მაგასაც ვუყრით. ანუ იგივე თითქმის როგორც ბოილის მონტაჟი. მერე ვაცმევთ ნემსკავზე და დააკვირდით მეგობრებო, რომ მე ვაფიქსირებ იქ, სადაც მთავრდება ნემსკავის წვერი. მგონი ჩანს. თუ არ ჩანს, ცუდია. თუ ჩანს, ჩანს. შემდეგი. ჩვენ დაგჭირდება ახლა, რომ აი ამ კუძზე ჩამოვაცმოთ ჩვენი ტკბილი სიმინდი. მარწყვის გემოთი. აუ ბიჭო, რა სუნი აქ იცი? თვითონაც შევჭამდი, რა ვრისკო. ოკეი. შემდეგი. ვიღებ ჩვენ ნემს. მე ვიყენებ ნემს, თქვენ კი შეგიძლიათ იყიდოთ სპეციალური კრუჩოკისავით არის, მაგრამ ნემსიც სწავა რა. უბრალოდ თავია წოტიანი იყოს. ჩობლოთ ვაცმევთ ჩვენს ბლიჯანკოს ნემსზე. შეგიძლიათ გააკეთოთ 2 ან 3, ну შეგიძლიათ მეტი ან ნაკლები. მე გავაკეთებ 3-ს. 1. ყველა საინტერესო მეგობრებო, რომ თითებსაც რტოებს ლაქას, წითელ ლაქას. ანუ იგი იმას ნიშნავს, ეგ უფრო წყალი არ არის. გაიამ ზეზე მალე არ უჭდება. როგორც ჩვეულებრივი სიმინდი. Так, ჩავაცვით. ბოლომდე აი ესე ვაცმევთ. შემდეგი ნახეთ, მე არაფერს ხელს არ ვახლებ. ვიღებ ჩვენს stops, მაგრამ ეგ ცოტა დიდია იმისთვის, ბოილისთვის. ჩვეულებრივი stops-ის გამოვაკეთებ მაგას. უბრალოდ რამდენიმე ნაჭრაჭი. Так, მოუჭრათ აი ესე და გამოდის ეგეთი პატარა რეზინის stops-ი. აი ხო ხედავთ, აქ ხო არის ჩემი ნემსკავი, სამი ტკბილი სიმინდი. აქვე ვარჭობ ჩვენს შავ stops და ბოლომდე ვუყრი. და ბოლომდე, ოპ, всё, გამოვარდა, кайა. ეხლა მეგობრებო, ჩვენ გჭირდება გავაკეთოთ პატარა ფიქსაცია ხა. ამისთვის ვაკეთებ ჩვეულებრივ კვანს. უბრალოდ ვატარებ ძოას ხუჯერ, ექსჯერ, უბრალოდ რომ კვანზი გამოვიდეს, რომ ფიქსატორი არ გამოვარდეს მაინც. და კიდევ ერთხელ მაინც. ეგ არის, როგორც გადავთ, კვანზი გამოვიდა. ბოლომდე ჩამოუშვებთ ჩვენს ნემსკავსაც. იმდენი შნური უნდა დატოთ, რომ თავისუფლად იმოძრაოს. აი აქ მაგალითად მე მგონი არის 5 მმ, ან ცოტა ნაკლები, ხო ხედავთ? თავისუფლად მოძრაობს, არაფერი არ უშლის. ამ მომენტში იღებთ, აი ესე, ორი თითი დაფიქსირებთ.
ფიქსაცია გაკეთდა და ეგეთ თემა გვაქ. ეხლა აქედან რა გჭირდება? პირველ რიგში არ გჭირდება ჩვენ აი ეგ ზედმეტი კუდი, ბოლოში ვჭრით აი ესე, შო ესე ხო არის და ბოლოში ვაკეთებ პედლას. ვაკეთებ პედლას 1 სამჯერ მეგობრებო, სამჯერ არ დაგავიწყდეთ, 2 3 ქირურგიული ჩვეულებრივი კვანძია და აი ესე. ეგა ძათ არის, ძალიან კარგი, ანუ მე თავიდან გითხარით, რომ ჩვენ გჭირდება 30 სანტიმეტრი, მაგრამ ბოლოში გამოვიდა აი 15 სანტიმეტრიანი. ეხლა მეგობრებო, ყველა საინტერესო, ვიღე ჩვენ ჭიქას. არ დაგავიწყოთ, რომ მე არ ვასხავ არანაირ წყალს. თავარია, რომ ჩვენი სატყუარა იყოს შუაში, შიგნით. აი ესე დაიჭირეთ, ჩაასხით, ვსიო, ცოტა ხო ჩაასხით. ეხლა ხელით ან კოვზით, ეხლა კოვზი მე შორს მაქვს, ჩაყარეთ სიმინდი. ეგ ჩვენი პირველი ჭიქა და ვსიო პრინციპში. თქვენ თავარია წინასწარ გააკეთეთ ძირითად ზუაზე ინლაინ კრუზი, ოღონდ პატარა, დიდი არ უნდა, უბრალოდ პატარა, 10 გრამიანი, 15-იანი, 20-იანი, 17 იქნება. 10 გრამიანი ეყოფა. ამას დამატებული ბოლოში გავუკეთეთ სტოპი და კარაბინი. რომ მიხვალთ ადგილზე, ამოიღებთ ჭიქიდან ამ გაყინულ მასას, გავუკეთებ დასაკეთ კარაბინზე და ეგარი და ჩავაგდებ. აი როგორ ვაკეთებ, აი აქ. თვითონ ჭიქის წონა არის 80 გრამი და დააკვირდით, რომ მე ბოლო ანკესის მუხლი მაქვს შეწეული იმისთვის, რომ ჩაგდების დროს ანკესი არ გატყდეს. ამაზე მეგობრებო, მე მინდა დავთვალოთ ჩემი ვიდეო გამოშვება. იმედი მაქვს იყოს საინტერესო, სასარგებლოც იქნება მომავალში და რამე ახალს თუ გავიგებ, აუცილებლად გადავიღებ ვიდეო და დავდებ ჩემ არხზე. თქვენ კიდე მეგობრებო, არ დაგავიწყოთ როგორც ყოველთვის. დააჭირეთ ხილავს like, share and subscribe. ახალ შეხვედრამდე თევზაობაზე. აბა თქვენიც. კარგად.